ძალიან სკანდალური აღმოჩნდა ქვეყნისთვის თქვენი ვიზიტი მოსკოვში. ძალიან ბევრი უკმაყოფილება მოყვა ამ ვიზიტს, აქ შეფასებები პოლიტიკური იყო ძალიან მძაფრი და მთავარი კითხვა გაჩნდა ასეთი: რაზე ველაპარაკებით ჩვენი ქვეყნის ოკუპანტს, რომელიც ყოველდღიურად მცოცავი ოკუპაციით გბომბავს უკვე იმ ბომბების ნაცვლად, რაც არაერთხელ დაგვაყარა თავზე. მითხარით თქვენი ამ ვიზიტის შედეგი, შეაფასეთ, შეაჯამეთ თქვენი ვიზიტი. მოგესალმებით, ინგა მივესალმებით ჩვენ პატრიცემულ ტელემაყურებლებს. ჩვენ ვესაუბრეთ თავარზე მოსკოვში ოკუპანტს. ჩვენ ვესაუბრეთ სოხუმზე, ჩვენ ვესაუბრეთ ცხინვალზე, ჩვენ ვესაუბრეთ საზღვრებზე, ჩვენ ვესაუბრეთ ჩვენი ქვეყნის საქართველოს გამთლიანებაზე. ეს იყო ჩვენი მთავარი საუბარი, ეს იყო ჩვენი მთავარი თემა და ყოველთვის იქნება მთავარი თემა და მთავარი საუბარი მაშინ, როდესაც ჩვენ ჩავალთ მოსკოვში. და მაშინ, როდესაც გაითიშა, ალო? დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხარ. რაღაც ზარებია ჩემს ტელეფონში. და მაშინაც, როდესაც ჩავალთ ვაშინგტონში და მაშინაც, როდესაც ჩავალთ ნებისმიერი ქვეყნის ნებისმიერ დედაქალაქში თუ ქალაქში. მაგრამ რას ემსახურებოდა ეს თქვენი შეთავაზებები, ეს თქვენი ვიზიტი პუტინის იძინა რუსეთთან შეხვედრები? რეალურად თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც საკუთარ თავზე გამოსცადეთ რუსული ოკუპაცია, თქვენ თავად ხართ აფხაზეთიდან დევნილი. შეგიძლიათ ეხლა მე დამიდასტუროთ, რომ თქვენ მიიღეთ რაიმე გარანტია რუსეთის მხრიდან, რუსული მხრიდან ჩვენი დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებაზე, ან იგივე საზღვრებზე, ან იგივე დევნილების დაბრუნებაზე. რა შედეგი ქონდა ამ თქვენს მოლაპარაკებას? შედეგებზე ძალიან დაძრულებით ჩვენ ვისაუბრეთ ორშაბათს ბრიფინგზე. სტენოგრამაც იქნება დარიგებული ჩვენი იქ საუბრისა და ჩვენი გამოსვლების. თუ არის დრო, კი ბატონო, მე შემიძლია დეტალებშიც ვისაუბროთ, მაგრამ მე უფრო მინდა განცხადებები გავაკეთო ინგა ზოგადი და მერე ვისაუბროთ. ორშაბათს აპირებთ რომ გააკეთოთ ეს განცხადებები. ქაბატონო ადა, აბა მაშინ მარტო ერთი კომენტარი შემილია რო გთხოვოთ. რას ნიშნავდა თქვენი განცხადება? ამას Facebook-ზე გავრცელდა ეს განცხადებები. რა პასუხი გაქვთ ამაზე? ჩვენი ბიჭები არიან მისიებში, ბევრი ჩვენი ჯარისკაცი უკვე დაიღუპა, ეს აწუხებს ძალიან რუსეთს. განმიმარტეთ რა არის ეს განცხადება? რუსეთს ძალიან აწუხებს ისევე როგორც ჩვენ პოლიტიკურ ორგანიზაციას, ის რომ ჩვენი სწრაფვა ნატოსკენ, ჩვენი სურვილი რომ ვიყოთ ნატოს წევრი, რისი უფლებაც ჩვენ გვაქვს, როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას, როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი და ყველანაირი უფლება ამისი ჩვენ გვაქვს, მაგრამ მოვიტყუოთ, თავი გავაგრძელოთ, ჩვენ ვიცით რომ რუსეთ-საქართველოს ქართულ-რუსული ურთიერთობები ბევრწილად და ძირითადად მათი დარეგულირება და გამოსწორება და საერთო ზოგადი პოლიტიკა არის დამოკიდებული ამ საკითხზე. ჩვენ ამას აი როცა ამბობთ თქვენ მე თქვენ იცით ეხლა რომ ხედავ მრავალი წლის განმავლობაში და ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ ამ საკითხზე გულწრფელი საუბარი ამ უმძიმეს საკითხზე. ხო, მაგრამ აი როცა თქვენ თქვით რომ ჩვენი ბიჭები რომ არიან მისიებში, ბევრი ჩვენი ქაბატონოა და კითხვას დაგისვამ და აღარ გაგაწყვეტინებთ. აი თქვენ როცა თქვით რომ ჩვენი ჯარისკაცები რომ დაიღუპნენო მისიებში, ეს აწუხებს რუსეთსო. აი ის არ აწუხებთ თუ ელაპარაკეთ ამ რუსებს, რუსეთ-საქართველოს ომში რომ დაიღუპნენ ჩვენი ჯარისკაცები? ამ ბიჭების ბედი არ აწუხებთ რუსეთს? ყველაფერი აწუხებს მათ, ყველაფერი გვაწუხებს ჩვენ. ჩვენ დავაფიქსირეთ ეს პოზიცია, რომ არ არის ნორმალური ურთიერთობები და უნდა დაიწყოს სერიოზული საუბარი. აი ეს პოზიცია იყო დაფიქსირებული. თქვენ იცით თუ არა, რომ პრაქტიკულად 2004 წლის მერე არ იყო არანაირი კავშირები, კონტაქტები საგანგებო ორგანოსთან, პარლამენტთან, მთავრობასთან ჩვენი ქართული ხელისუფლების. ეს ნორმალურია?
ეს არ არის ნორმალური, ეს სრულიად არანორმალური ვითარებაა და იმიტომ რომ ასე დღეშია ჩვენი ქვეყანა დღეს. ან რას ნიშნავდა მაგალითად ნატოს საქართველოს და რუსეთს შორის სამხრივი ფორმატის შექმნის შესახებ? ჩვენ დავაფიქსირეთ რომ უკვე მრავალი წელია ჩვენ არ აგვაქვს დიალოგი აფხაზებთან და ოსტებთან. ეს არ არის ნორმალური ვითარება. მხოლოდ შუამავლების მეშვეობით და საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით ხდება ეს საუბარი. არ არის ეს ნორმალური. ჩვენ ანუ რუსების მეშვეობით უნდა ვესაუბროთ? აუცილებლად უნდა მოხდეს პირდაპირ დიალოგის ფორმატში გადასვლა. რუსეთთან? აფხაზებთან და ოსტებთან. და თქვენ რა გითხრეს? კიდევ ერთი და დაგემშვიდობებით. საგანგებო თქვენ არ საუბრებთ ინგამე. დავიწყე სერიოზულ თემაზე საუბარი. გეუბნებით რომ ორი გარღვევა მოხდა. პირველს გიყვებით და თქვენ რაღაცას მე პასუხობთ. ტელეფონით გელაპარაკებით ნახევარი არ მის. კარგით, უკაცრავად გისმენთ ქალბატონო ადა ბძანეთ. მოხდა ორი გარღვევა. სერიოზული ასე ვაფასებთ პატრიოტები ჩვენ. ამას თქვენ როგორც გნებავთ ისე შეაფასეთ. ამიტომ მომეცით ცოტა დრო რომ მოგიყვეთ. პირველი გარღვევა. აბსოლუტურად დაგთავდნენ, გაიზიარეს ჩვენი წუხილი და დააფიქსირეს დახმარება ყველანაირი იმისთვის რომ შეზღეს პირდაპირი დიალოგი აფხაზებთან და ოსებთან. პირველი, მეორე გარღვევა ჩვენ თვალსაზრისით. ჩვენ შევთავაზეთ ამ უძიმეს და ურთულეს საკითხზე, რასაც ქვია საქართველოს ნატოსკენ სწრაფვა და ნატოს წევრობის სურვილი და ეს პოლიტიკა ჩვენი ჩილოატლანტიკური, რომელიც ამდენ პრობლემას გვიქმნის ჩვენ მოდით უთხრათ ერთმანეთს გულწრფელად და ღიად. უამრავ პრობლემას უქმნის ქვეყანას უფლება კი აქვს, მაგრამ ამავდროულად რეალობა და ხონა დავინახოთ წარეთ ძალიან ობიექტური რეალობა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში სუფევს და მძიმდება ყოველდღე ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ რომ მოდით დავამთავროთ ეს თამაში, დავგებარი, ვისაუბროთ ღიად, შევქმნათ ფორმატი საქართველოს ნატო რუსეთი. ხო, თუმცა მაგალითად ვისაუბროთ ყველაფერზე. კარგით. ყველაფერზე. კარგით. ქალბატონო ადა თავარი ჩვენი პოზიცია რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორია, ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო არასოდეს არ უნდა იყოს იმ ტერიტორია და იმ მოედნად ქცეული, საიდანაც რამენაერი საფრთხე დაემუქრება რომელიმე ქვეყანას ჩვენ სამეზობლოს. ეს არა მხოლოდ რუსეთს ეხება. ქალბატონო ადა, ანუ ორშაბათს გექნებათ ბრიფინგი და ალბათ ბევრი საშუალება გვექნება რომ უკვე პირდაპირ ეთერში მოგისმინოთ. მე ასეთი რამ მინდა ეხა. სტენოგრამა ყოველი სიტყვისა, რომელიც ჩვენი თქვით. ქალბატონო ადა, ასეთი რამ მინდა შემოგთავაზოთ, ხვალ რეაქციაში იყავით ჩვენი სტუმარი და მე და თქვენ ვისაუბროთ ყოველგვარი ვიქნები რეაქციაში მოდის გიხდით. დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის, მაგრამ ორშაბათს გელოდებით ბრიფინგს. კარგით, კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა. საალკე გავრცელდება გაცნობები. მადლობა, ეს იყო ადა მარშანია, პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი. შეგახსენებთ ის სულ რამდენიმე წუთის წინ ჩამოფრინდა სხვა დეპუტატებთან ერთად მოსკოვიდან. მოკლედ მოისმინეთ მისი პოზიცია. გადავდივარ ხატია დეკანოიძესთან.